გამოკვლევული აქ ფიქრობენ და ანუ ეს ორი პორტი გვერდი გვერდი იქნება? ხო. რა ზუსტად არც მე არ ვიცი, მაგრამ აქ ალბათ ატარა კატერები იქნება რა. აა ხო არის? ან რომელი კომპანია აშენებს? აა ეგენ მასე დეტალურად არ არ ვიცი რა საერთოდ არ ვიცი რა ხდება ჯერჯერობით აქ. მართლა არ ვიცი, მარტო ის ვიცი რომ ლაზიკა და ანუ ირგვლივ რაღაც საუბარია და ხდება ეს რაღაც. ანუ ხო არ მიგები. არ ვიცი, არ ვიცი, დაღაში. ლაზიკა შეხება, ლაზიკა ძრა ახლა შენებენ. ნევსი მშენებლობა ახლა ხარ მიმდინარეობს. მე ზოგადად ისეთი არაფერი. ახალი ქალაქი, ახალ სამანუ, ახალი ქალაქი შეიძლება ახალ სამუშაო ადგილას შექმნას და ეს ქვეყნის ეკონომიკას წარადგენა, რა თქმა უნდა. შეგან რა ვიცი? შენდება. იქნება საკურორტო ქალაქი და ვინ იცხოვრებს, ვისთვის შენდება ლაზიკა, თუ გაქვთ ინფორმაცია? ქართველებისთვის, თუ ქართველებისთვის, რა ვიცი?